გამარჯობა მეგობრებო, ჩვენ ვიმყოფებით ჩვენს გადასაღებ სივრცეში. მე კი რატი ვარ და თქვენ უყურებთ რატის ბარს. ტაშე ბიჭო რა. ეს დაგვაშინა. მეგობრებო, ეს არის ახალი გადაცემა ქართულ YouTube სივრცეში და ექსკლუზიური. გამოიცანი მატყუარა და მოდი გამოვიცნოთ ბიჭებო რა, ვინ არის მატყუარა. ამ თამაშში არის ოთხი მოთამაშე და უმარტივესი წესები. აქედან ერთ-ერთი ჯაშუშია. ის ასრულებს იგივე დავალებებს, რასაც სხვები. მაგალითად, ყველა ჭამს ჩვეულებრივ ნაგეტსს. ის კი ცხარეს. მისი მიზანია, რომ წამყვანმა ვერ ამოიცნოს სხვა მოთამაშეებს შორის. ხოლო სხვებმა უნდათ სცადონ წამყვანის მოტყუება. თუ წამყვანი ამოიცნობს ჯაშუშს, ის მიიღებს 100 ლარს. თუ იგი შეცდება, ჯაშუში და მატყუარა მიიღებენ 50-50 ლარს. მოდი პირველი რაუნდი დავიწყოთ. და თუ შეიძლება ფუნთუშიე რო შემოვიდეს. ფუნთუშიე ნახე. აი რა, ბოლო შემხტეთ. მოკლედ მეგობრებო, სამს აქვთ წყალი და ერთს აქვს არაყი და უნდა ვიპოვო ის ადამიანი, რომელსაც არაყი აქვს, რომ 100 ლარი წამოვიდეს ჩემთან. გამოიწერეთ იქამდე მეგობრებო, აუცილებლად ჩვენი არხები, ბიჭების არხებიც აღწერაში იქნება და რა თქმა უნდა, რაით გაისის YouTube არხი აუცილებლად უნდა გამოიწეროთ, იმიტომ რომ სასწაული ვიდეოები მოდის. დაბრო. მე ვეთანხმები. სწორია. მაგარი ძალიან რაღაცეები. მომეწონა თიზერი, თუ რა ქვია. მოგეწონა? ვიდეოები არის აი ისეც თიზერი. 10 ჯერ მაგარი, მართლა გეუბნები. კი, მართლა ნახავ მაგას, თქვენ თვითონ შეაფასებთ რა, ანუ სასწაული. რევაზ? ისმენ ბატონო წამყვანო? აბა დალიე. ეგრევე თუ? ნელ-ნელა დალიე, ნელ-ნელა. მე ეგრევე შემეტყობა. კაი, მიდი აბა ლაშა, ნელ-ნელა. რეზი, შენ არაყი ქონდა? არა. მე მაქვს არაყი. დალიე აბა. მართლა დავლიო? მე ხო ის ვერ ვსვამ. დალიე, დალიე. ნელ-ნელა დალიე. მგონია რომ ატყუებ, მიდი დალიე. გადაკარი, ოღონდ არ გადაყლაპ, ანუ პირში დაიგუბე. არა, ამას რატის ვერ გამოაპარებ ძმაო. გაკეთე. აზრი არ აქვს, ვერ გადაყლაპე? გამოაპარებ. ცოტა. ნელ-ნელა, აბა. მისაყოლებელი არ გვაქვს რამე? ნელ-ნელა. მიდი. მიდი. მანახე აბა ჭიქა. მანახე კარგად. ვა, აი ის ორი არ არიან, მე უეჭველი ვიცი რომ რეზი და ლაშა არ არიან. აი იქ სენს მე მაქვს ცოტნე. გეუბნები. დაჟე დამრჩა შიგნით. კაი, ეხლა დროა რომ მივიღო გადაწყვეტილება უკვე საკმარისი კითხვების დავსვი და მოქმედებებიც გავაკეთებინე ბიჭებს და ჩემი აზრით ვის ირჩევ? კარგად აფიქრდი. არაყი ქონდა ცოტნეს. მე მქონდა. შენ ქონდა მართლა? ცოტნეს შეუძლია ბიჭო ეგრე ნელ-ნელა დალევა, ვიცი. მე რომ მეთქვა რომ მე არ მაქვს არაყი, ვერ დავმალავდი ამას. მე ხო იცი არ ვსვამ საერთოდ ბიჭო ეს რა არის. სწორი ტაქტიკა იყო. სწორი კაი ბიჭებო, 50 ლარი. რა 50 ლარი? ბიჭო? ჩვენთან წამოვიდა 50 ლარი ცოტნესთან. კი, იმიტომ რომ ცოტნე ავირჩიე, ანუ მომატყუა იდეაში, ესე გამოვიდა და მე დამრჩებოდა 100 ლარი. გადამარჩინა იდეაში რა. მეგონა რომ იტყუებოდი, აი რაღაცა მაგ იმაში წავედი რა. კაი, ეხა უნდა შევიცვალოთ ბიჭებო. ეხა შემდეგი წამყვანი იქნება რეზი. დაუძახი, თორე ისე არ შემოაქვს. ფუნთუშიე! ეგრე არა, ცოტა ისე. მაღალ ფარდოვნად. ფუნთუშიე. აი, ეგრევე წამოვიდა, აგი? მოდის ეგრევე მაქვს. ეგრევე მოდის. გაგრძელე, გაგრძელე, გაგრძელე. მეგობრებო, ეთერში არის მდობლი. ცოტნე აწიე ხელში რაც გიჭირავს. ნახევარი ჩაგვიშლე დაღეჭე. არა და მოიცა, მოიცა. არა და დღეს გადავიდა სწორ კვებაზე კაცი. მიდი. აჰა. რა? მაბნევს ეხა. იგივე სენსους. რა, ჩემი ძმა რა. ჩემ მთლიანი. გავაგრძელო თუ როგორც გინდა. აუ, ჩემთან არ იყოს, ოღონდ გემრიელად მინდა რომ ჭამო ამ ერთხელ რაღაცა. გაგრძელე. არ ვიყო ბიჭო? არა, გაგრძელე. ძალიან გემრიელია. მე მაგარი გამისწორდა. აი დამივარდა თორე ჩავკრიჩავდი. დამივარდა. ლაშა, კარგი. მართლა ჩავკრიჩავდი. აა. აა. მაგარია. გაგრძელე, გაგრძელე. მეც ვქნა? მიდი, მიდი. ცოტნე. დოგვი ქონდა შიგნით. ცოტნე, დოგვი ქონდა შიგნით. კი. ჩემს დოგვი ქონდა შიგნით. ლაშამ დოგვი ქონდა შიგნით. რატომ დოგვი ქონდა შიგნით? არ მეტყობა? ანუ სამი ადამიანი იძახით რომ დოგვი ქონდა. და მე არ გატყუებ. ძალიან რთულია აი ხა რო უყურებთ რა. ინტუიციას მალე ვიყენებ. დაასახელებ. ქსენსუსა. ქსენსუსას ნამცხვარში იდომ დოგვი. არა. არა? ამასთან ვისთან? იდო. შენთან იდო? ღორმუცელა ხარ ბიჭო, სახეზე არც ეტყობა დოგს რო ჭამს, ტო. ერთი მომენტი ცხვირში ისე ამივიდა ჩემი რა. აი ისე ეგ დავამუღამე და მეთქი ხო არ მსახიობს ამას აკეთებ და უყურე. უკან წაიღო? კიდევ 50 ლარი 50 გადაეცემა. 50 ლარები, იმიტომ რომ ხარი დაუჭირეთ თქვენ ორმა და შემიყვანეთ. ბიჭო, ხო თესლა დამივარდა. კი. ე ამანაც იმა დამაიჭვა, ძალით გაუარდა მეგონა და სერიოზულად გაგიყვანე. არა, მართლა ძალით დავაგრე. ლაშა, მზად ხარ ჩემო მეგობარო? მე ნამდვილად ვერ მომატყუე. მართლა? ფუნთუშიე მოდის და რაღაცა დაფარული. ჩემი ფუნთუშიე. მე ავიღებ პირველი. მაცადე. მეგობრებო, სამში არის წყალი და ერთში ერთში არის გრძელი. და რა, ერთში არის ერთში არის ნიშადური. რა სუნვით? რა ნიშადური ძმა? და შე. კაი, ჯერ დადეთ ბიჭებო. ფეიკ დასუნვები არ მინდა. მარახე რატი? თვალები ამიწვა, ღადაობ? შენ ამაზეც არ გეწვა და იმაზე? მიყურე და ისე მისუნე, აი თვალებში. მიყურე და მისუნე. და თვალებში მიყურე. არა, აი ხა ეგეთი რეაქცია არ გექნებოდი. ძალიან ის არის. რა ვიცი. იდი ბიჭო. მეორე ჯერ კიდე. წყურია მალე ქენი. მე მგონი ნოკდაუნზე მიყავს რა. ბატონო ევაზ წყალი. წყალი. აი იცი როგორ მინდა? აი მე აი შეის. სამო. იმენა ჩავისუდ, ხო? არ დალიო. აი პირით უსუდი. არა ბიჭო, ცხვირი იყო, ღადაობ. არ სუნავ ძმაო. პროფილში ის. არა, უსუნდი, ღადაობ. პროფილში უსუნავ. გაიწერე. მაგარი პროფილი მაქვს. რა პირით სვები, დებილი ხარ? აი ვერ ვსუნავ ძმა, თავი დამალები. მე გეუბნები რომ ნიშადირი მაქვს. ნიშადირი ვინ არის? ნიშადირი. ნადირია ვინმე? აბა რა ქვია? ნიშადური. მეგობრებო, აი ცოტნეს ეს სახე თუ შეიძლება რომ გამიმოთ რა გნ? TikTok-ზე. უსუნეო. გიგუნამ ხო გატრენდა ცოტნეს ცეკვა და ეხლა ეს არის გასამიმ. რა ცრემლები მომდის? აა, ცრემლები მომდის. მიდი ბიჭო უსუნე ნორმალურად. უსუნე რა გააწრა? აი ბიჭო ვერ სუნავ. ჩემ რა უსუნე ძმა? უსუნე შენ ჩემა მართლა რა. უსუნე! აა ცე მართლა ცრემლები მომდის. ვაღიარებ და გეუბნები რომ მაქვს ნიშადური. მე გეუბნები რომ წყალი მაქვს ძმაო. ცოტნესა. რა? აქვს ნიშადური? მე? Yes. ავალეობა ბიჭო. ბიჭო მანახე? არაფერი არაა ბიჭო. აუ, მიტანე აბა ახლა. გასუთქე პირველი. პროსტა პირველი რანაპასი დავარტყი. ჩემი ყარ ცხვირში ვერაფერს ვეღარ ვგნი ძმაო. შეისუნე. აუ შეისუნე. შევისუნე და რა ვიყო. თუ ჩემი ეგრევე ე ახლოს რომ მივედი, თუ ცრემლები გადაასხა ჩემი. სად გადაასხა? თვალებში შეისხა. რა ყრეობა თუ კარგად ხარ და შენ შეიძლება გაქთიშოს. ის რა ყრეობა ყოფილა? შენ 100 ლარი? 100 ლარი როგორ წაგვართვა? წაღო. ეხა ჩემი ჯერია, ხო? ხო. წავეს. მოდი. ჯერჯერობით არის მარტივი რაუნდები, ესე რომ ვთქვათ, მაგრამ ნელ-ნელა რთულდება, ანუ სირთულისკენ მივდივართ, ესე რომ ვთქვათ. ეს იყო მარტივი რა. Ξენსუს. დავაი. ხოძი ხარ? არ შემოვა, ძმა, ესე იცის, არ შემოვა, ანუ სანამ არ დაუძახებ. დაუძახე, კარგად. ფუნთუშიე. ე უნდა გაუწელო, ისე არ მოვა. ფუნთუშიე. არა, არ მოწონს, არ მოწონს. ფუნთუშ. მოდი. გიგა მაგარი კაცია. ოთხი ჭიქიდან სამში არის წყალი, ერთში საერთოდ არაფერი. წამყვანმა უნდა გამოიცნოს თუ რომელი აფეიქებს ეს. რასაც ვიტყვი აკეთებთ. ნუ თავზე დაისხიო და დაისხი და პირდაპირ ის არა, არა, არა. არა, მე მითხარი თუ გინდა დაისხი. სო, დავიწყეთ? მიდი. ეხა უყურე. მინდა რომ ქარის მიმართულება შემიმოწმო. ისი? ჩაყავი თითი. და ესე დაიჭირე არა, არა. ეგრე არ შეიძლება. ესე რომ მოსვავ, აი ესე გააკეთე. გავაკეთო? გადაიტანე ეხა იქ. აა ესე გააკეთე. დალიე. შენც იგივე. კარგად მოსვი, კარგად, კარგად. რაც არის მოსვი ძმი და დალიე. ამან სპეციალურად ქნა. მიდი აბა შენ, რაც არის სულ, ლაშა, სულ. სულ, სულ, სულ. კაი შენ. ხო არ ჩააფურთხა მე ხო არ ჩა. აა გააკეთე? აა. ლაშას არა აქვს. შენ არ გესხა არაფერი. აბა ამოატრიალე და თავზე დაისხი. ოკეი. შეცვალა. არა, მე და არ შევსხი. მესხა. ვინ არის იმპოსტერი? ვის არის? ვინ? შენ არ არა? მე ვარ ჩემი. მართლა არ გისხა. მართლა. როგორ გააკეთე? მაგდენი ნერწყვის არ. აჰა, ძმა თუ არ გჯერა. ოი, კაი ბიჭო. აა როგორ ძმა? მე ყველას ცოტნე იყო, ცოტნე. მე ძმა თითი ვლოკე რო მეთქი შუქი აირეკლავს მეთქი და ესეთი რაღაცეები ვაკეთე მე. ანუ მე და ცოტნე ვიყოფს ეხა კი, შენ და ცოტნეს 50 50. ეხლა ბიჭებო, 100 ლარი აქვს სამოს, 150 ლარი ლაშას, 150 ლარი ცოტნეს და მე და შენ 0 0 ლარი. ო ეს ძალიან რთულია. კაი, ცოტნე, ამ წეკრანი მოგიტანო თუ მიხვალ შენ? შენ ჩაიდებ თუ ჩაგებდ. აი, რატომ მითხარ ეხა ეგეთი რაღაც? აქეთ რა კლასნი რაღაცა ხო, ანუ რთულია, ხო? აა, რავი, ეხა დაუჯექი და დაჯდომა რა არ იყო რთული ჩემი. თუ შე ოკეი. ბიჭებო, როგორ უნდა დაძახება ვაი, მე რაღაც ფუნთუშ! ფუნთუშ! შენი ზმანები მაცვია ჩემო ლამაზო, კამათელში რო დამიქრიე. მეგობრებო, კამათელში შეგიძლიათ შეიძინოთ ნებისმიერი ორიგინალები რატი? რატი კამათელი რა არის? გიგუნას მაღაზია, სადაც ორიგინალი ტანსაცმელები შეუძლია შეიძინოს. ბრენდები, ბაბუ. იმენა ორიგინალი? იმენა ორიგინალი და ძალიან მაგარი მაღაზია მადლობა რომ ჩამაცმევ. სად არის გიგა? წინამძღურუშელის 133 ნომერში დეზერტირების ბაზარში. იოი! მეგობრებო, აქედან ერთ-ერთში არის მილოვას განთქმული სოუსი. სოუსი რა არის? ვაზის წავალ რა ძმა. ზემოდან სპეციალურად მოვაყარე ქვილი, რომ რაღაც ფერდა არამერია ერთმანეთში. ამიტომ ვაუ, როგორი მაღალფარდოვანი სიტყვები იცი, გიგუნო? მე დავიწყებ შენ სუსატი. დავაი, დავაი, ჯიმს ჯიმრატელა. ბოლომდეო, თო. რა ბოლომდე ბიჭო? გემრიელია. სო. რა, აკლაპავ? გადავყლაპე ძმა. აი, შენ დავიმახსოვრე. პროსტა ხო ვიცი, ისეთი ბედი მაქვს ამას ექნება. მე შეიძლება ვქნა თან პარალელურად? არა, არა, დაიცა, დაიცა. ძმა, ისე ვთქვი, მართლა სიამოვნებით შევჭამ, მაგრამ ამას თუ აქვს ცუდად გავხდა. აჰა, აჰა. აჰა, ნახე! წყალი შეიძლება? ადაბის გარეშე გეუბნები, წყალი შეიძლება? წყალი შეიძლება? ჩაკვიჩე. ენა გადაუსვი ძმაო, ჩემსაც არა. მართლა ჩემსაც არა. ღეზე ყველაზე მაგარი მსახიობი ხარ მინდა გითხრა. რატი რა შვები ძმა? ჩემი ჯერია? რა მიდი. კაი, რეზი არა უეჭველი ვიცი, თორე აქამდე ახტებოდა დახტებოდა. რატი იზი არ ვიცი. აირჩიე. სენსას არ უჭამი. აირჩიე. ლაშაზეც ნანახი მაქვს რეალურად რო ჭამ და რა დაემართა. აირჩიე. რატის აქვს? ერთხელაც ბოლო საბოლოო ვერსია. რატის აქვს ცხარე? წითელი არის ძმა. რატო ატყუებ შენ? რა? ვერ გამოიცადე. რეზის აქვს. მე მაქვს გამარჯობა, გითხარი? დაღდას არ არის, არა? შენ ძმა მართლა რო გქონდეს ახტებოდი დახტებოდი. მე მაქვს, მე წააგე. რეზის აქვს მეთქი პროსტა რამხელა შეჭამა რა ხო, მე მქონდა ვიგრძენი და მაგიტო გავათამაშე. მე მოაკონით, აი. ანუ ეხა თქვენ ორივეს 50. კი. ჩვენ ორივეს 50 50 ლარი. ვა, პირველი 50 ლარები ბიჭობას. თამაშობ, ცემლები მართლა წამოვიდა. ვერ გამოიცანი პატარა. ეს ხო იყო შენი? ხო. ძალიან მწარეა ბიჭო, ეს კიდევ კაი არ ჭამე. რძე, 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 რძე. გითხარი არ შეჭამა მეთქი ძმა. რა რატო გასინჯა, რავი, გავსინჯავ და. ესეთი მწარე. აუ. არ მეგონა. ბოლოს შვილ ხო გადარჩი. ვრეზისთვის უნდა ჩამეჭირა, რომ ბოლომდე ეჭამა. ღმერთს გეფიცები. მოკვდებოდი უეჭველი რა. ამის დედა შევეჭ. ბიჭო, შენ რო ამ რაუნდში დარჩი და ჩვენ რო გადავიდეთ. მერე როგორ ამის დედა შევეცი. მერე რაო რას რა მინდოდა ბიჭო? ბიჭო რა ჭირს 9 მილიონი სკოვილი ვჭამე. რა 9 მილიონი 16 თუ რაღაცა არის. კაროლინა არის სვეტში რავი ანუ. აა არ გახიო ჩემი მშობია რო? ყველა კომენტარს დავწერდი ბოზი შვილი ვიყო. ეს იყო კომპლიმენტი მილოვასგან. თავი ჩანს, მიდი. უფრო მოდი და მოდი. კაი, ჩვენ შემდეგ რაუნდში გადავალ და შენ მივიდივარ რა. ცხვირში ნიშადირი სუნი მაქვს. პირში პირი მეწვის. პირი მაქვს მოტული ერთი სიტყვით. ვინ მიდის ეხა იქ აბა? მე ვარ ეხა. შენ მიდიხარ? გადის. საბო რა შვები ჩემი? ბოდიში ძმაო გაგიტეხი კი მამის. აუ რაღაც ჩათბილულია, აუ რა ტრაკითი და? აუ რა მე აკუებდი. რაღაც მაინტერესებს. ეს ამაში. რო დაწერო და მე რო ვილაპარაკო ამ ვარიანტი რომ ანუ მე გავაკეთე. დაწერე. ხო იცი ადამიანები რო არიან რაკალეობაც არ უნდა თქვან გეცინება. ეგრე ვარ ამაზე იმენი. შემდეგი არის ჩიტის რძე. კაი, დაწნე. ერთ-ერთი არის ჭურჭლის ღრუბლიც შიგთავსით. ამიტომ ჩვენმა რატიკომ უნდა გამოიცნოს თუ ვინ არის ნამდვილად იმპოსტერი. ანუ ერთში არის სარეცხი ღრუბელი? კი. სამო. აიღე აბა ეს რა შემოვიდა შენთან. ჩაკმიჩი აბა კარგად. უ რა კაი რატო? კარგად. ჩაკმიჩი. всё, დადე. მე ჩავკრიჩე ისა. გუკა. შეიძლება მევქნა ეხა მუღამი მაქვს. ა გუკა არა ისა. აუ რა მოტყუა. შენ რა მაგარი კაცი ხარ, გუკა არა ის ძმა, რა ვიცი, ანუ კაი, აბა ლაშა შენ. არ არის გუკა ძმაო ჩიტის რძეა, ძალიან გემრიელია. და რატო ეუბნები? ჩიტის რძეა? რომელი ჩიტის არის? აი არ ვიცი. მან ნახე აწიე და შეჭამ. ვერ შევჭამ. რატო? ის არის. ფერია შიგნით რა. ცოტნე. მე შემიძლია შოკოლადი შემოვაჭამო ძე. კარგად შეჭამე. რა ეჭვება შოკოლადს ჭამ ძმა. სამო, ერთხელაც უკმიჩი აბა. არა, ვერ ვკრიჩავ. ლაშა არ არის აშკარა, შეჭამო რა. მოდი აბა შეჭამე. შევჭამო? თუ არ გჯერა? აი ძმა ნახევარი ჩავედი, მეტი აღარ მოვჭამ. მე ვიყო პოზი. ცოტნე რა შვები შენ? შოკოლადი არის გარედან, რა სიჭება მაგას ჭამ ძმა. სამო, ერთხელაც უკმიჩე. შეჭამი არ ვერ ვკბიჩავ, რატი გეუბნები. ცადე, არ მაინტერესებს. უკბიჩე. აა, ნუ არა, წეღან კაცად ყუცის ხმა იყო, აი შოკოლადის მტვრევის ხმა იყო. ბოლომდე დაიტანე. არ ჩადის. რაც არ უნდა გუბკა იყოს, ეგ ჩავიდოდა. არ ჩადის, არა. შენ აფერისტი ხარ, მინდა გითხრა. არ არის აფერისტი. მე რა რო სომეხი ვარ. შენ გინდა რომ მომატყუო, მაგრამ რეალურად მართლა გუბკა გაქვს. მეგობრებო, კსენოსას ვირჩევ. მე მაქვს, რა იყო გიგა? შენ კიდე რა ფერი გუბკაა ბიჭო. ა ეგაა, სწორია? მე მაქვს მართლა. აბა რა, 150 ლარი წამოვიდა. ჯერჯერობით ანგარიშები არის შემდეგნაირი, 150 ლარი მაქვს მე. 50 მე. 50 ლარი რეზის, 150 აქვს ლაშას, 150 ცოტნეს და 100 კსენოსს. ფუნტუშიე! ო რა წყალი ფეხებზე გადამასხი ვიყინები შეჩემა. არა. გაგია რა? კი. ანუ შენ არ გადაგიყლაპე და კუჭი არ ეტკი, შენ გადაყლაპე? გადავყლაპე და მილოვას სტრიმის გამო ჩემი მეორე ბრძოლა ლამის ჩაიშალა. ვაიმე. ფუნტუშიე! მეგობრებო, შემდეგი არის ხრამუნა რაუნდი. ოთხივე მონაწილეს ექნება პირბადე. ოთხიდან სამ მონაწილეს ექნება ხრამუნა ჩიფსი. ერთ საერთოდ არ ექნება. ვატყუოთ რომ ვითომ ჩიფსი გვაქვს? ჭამე მიდი. როგორც თავი ჩაწიე. აბა პირ იმას კენ დახრამუნა. აი კარგად იყავი, შენ მიდი. კაი, კარგად იყავი შენც, რატი მიდი? იგივე. ცოტნე მიდი. რა ვქნა მითხარი? დაღეჭე რა. კაი, ერთად დავღეჭოთ ეხლა ყველა ოთხივე. აღარ მაგ გადავყლაპე. გადავყლაპე. მე გადავყლაპე. რა, ეს ორი გამოირიცხა რატისა ცოტნე შორის მგონია. რა გონია რომ ვიტყუებით? ხო. რომელი? შენ. ანუ რა ბიჭო, სიტყვა? მოდი ერთხელ კიდე ცადე, გეუბნები, ტყვია იმაშვები. მიდი. და კარგავ ძმა, ისე 50 მიდი ჭამე თავიდან. აი, ყველა ვჭამე. ბიჭო, ამისგან ხმა გამოვიდა რაღაც ცუდი და აი როგორ აკეთებ თუ რეალურად აფეიკებს. ჩემი აზრით არ აქვს სიქსენსუსას. მაგარი გასწორა. ვის რატის არ ქონდა? შენ აგრიეს ძმაო. მე და სამამ გავინაწილეთ 50-50 აი ამათმა ამრიეს ორმა. დანარჩენს ბიჭებს 150 ლარები გაქვთ ეხლა უკვე. შენ 50, მე 200. გაიკეთე ლაშა. მოწინააღმდეგე ვერ გაძინებს და შენ მაინც დაიძინე შენ პონჩი. ამას დავაძინებ. შენ ხო არ დაგავიწყდა ერთი დარწყვეტ. რა გიქნებ? შენ ხო არ დაგავიწყდა ანუ მე მეუბნებით მაგას. ლურსმანი ვით რომ აი ესე აი. მაგას მე მეუბნებით ბიჭო. შემდეგი არის სამი ცალი ბამბის ნაყინი, ხოლო ერთი ნამდვილი ბამბა. მე ამასობაში გავსინჯე, კაი ტკბილი არის, მინდა გითხრა. კაი, აბა, ცოტნე დავიწყეთ. ო რა ჩადნა ჩემი კარგი მაგ. ჩადნა. აბა, გააღე პირი. ენა დავანახე, ენა გადმოწიე, ენა გადმოწიე. ენის ქვემოთ. მოვაწიწკნო? გააღირმობენ. აა ეგრევე დნება ძმა. არა შენ რა დაგიდნება არ ვიცი. გააყვაწე და მანახე პირი. გამასინჯე ჩემი კარგი არ აი ენა გადმოწიე, მერე ენის ქვემოდან მანახე. რატის უკვე გადავყლაპე. გადაყლაპე. ფუ ჩემი კარგი ფუ მოგი. მე უკვე გადავყლაპე. გადავყლაპაო? გავაკეთაო? ი დაიწვი. კიდე მოვ. მიდი, მიდი, მიდი. მიდი, მიდი, მიდი. აა, ამოწიე ცალ. და გადაყლაპე. გადაყლაპე. მანახე პირი. ო ფაკ, რეზი როგორ ქენი? აბა, სამო. რა მე დავაგემოვნოთ. მეც. აჰა. გადაყლაპე? სო. პირი მანახე. ენის ქვემოთ. ვა, ბიჭო, ესე იგი ოთხივემ შეჭამა, რომელიღაცამ ნაღდი ბამბა ჭამა და პირში ხო ნახე რო ჩავიდე ეგრევე დადა. უ ჩემთან ბამბის ნაყინი იყო. Oh shit. რევაზას არა აქვს ნაღდი. ვერ გამოიცა. შენ ნაღდი გაქვს. ეს არა აქვს ნაღდი. შენ არ გაქვს ნაღდი? შენ არ გაქვს? ჩემი ხო იმას ვქენი. სასაზე მქონდა აკრული რა. მე რატის მოუწყვიტე რომ აი რატის მეთქი, აი ხა რატისა შევჭამ მეთქი, შევჭამე და ჩემი რაც მქონდა ეგ გამოვიღე მეთქი, აგე მეთქი. ჯერჯერობით ძმებმა მანარიებში რჩება ფული. მეგობრებო, სანამ შემდეგ რაუნდზე გადავალთ, გამოიწერეთ აუცილებლად ჩვენი არხი და მოდით თუ შეიძლება და თუ მოგეწონათ ეს პროექტი, ავიდეს ეს ვიდეო 15000 ლაიქზე ო, და გადავიღებთ შემდეგ ეპიზოდს. არა, 15 იყოს პირველი ეპიზოდისთვის, იმიტომ რომ Yeah, baby. მაინც პირველია რა. შემდეგში ვნახოთ. და დაგვიწერეთ კომენტარებში ვინ გინდათ რომ იხილოთ ჩვენს პროექტებში და ვინ რომელ პროექტში. და შემდეგი რა ჩავიდო? წინ და წინ იქ. რა გინდა? ჰა? ბიჭო, დაუძახ ხმაზე რეაგირებს. ფუნთუშიე. What the fuck? გაიქცა, მგონი შეეშინა. ვაფშე წავიდა. ფუნთუშ, ვაფშე აიღე, მაგით აზედებს. ფუნთუშჯან. ფუნთუშიე! მეგობრებო, შემდეგ რაუნდში ჩვენი მონაწილეებიდან ერთ-ერთი ეცდება გააკეთოს ტოსტი, ასე ვთქვათ, ბოქსის ხელსაქმენების დახმარებით. ეხლა ჩვენი ქსენსუსა აიხვევს ცალებს და მე უკვე თქვენ წინ გავუტანთ ქსენსუსას და თავად შეაფასებს თუ ვინ არის იმპოსტერი. არ გამოაჩინოთ. ანუ არ იხედება, დავტესტეთ ეს მე. არა, თუ გინდათ რამ დახოცილი რამის აუ, ესენი კიშკაობენ. მეც მინდა ძმებო. ნუ უნდა იყო მიყვარხარ. ჩვენ მზად ვართ, ჩემო მეგობარო. რა ლამაზები ხარ თქვენ გენაცვალეთ, ო. ჩემსას კეჩუპი არა აქვს, რადგან მე ზოგადად უკეჩუპო ვჭამ ხოლმე და ამას ნუ ეტყობა, რომ ბევრჯერ არის სპეციალურად დაჭრილი. შენ კაი? რა არის ბიჭო? მე ბევრს ვერ ვჭამ და. კაი. აი რა იყო, ძალით ვითომ მიამსგავსე რომ რაღაცა იმით ნაჩალჩარი იყო თუ რა გააკეთე ძმა. ჩემი. ჯერ კადრს ვაჩვენებთ, მოდი ჩვენ სამო აი ხელთათმანებით რაც შევძელი ეს არის ძმა. აჰა, კი, ხელთათმანებით არის, როგორ არა. დაჟე არ გემოვნებს. ჩემსაც არც გაეკანა. ძალიან დიდია. ცოტნე. ცოტნე? ცოტნემ რავი ძმაო, სამეფო თუ გინახავს ამას უყურებ. თამამ. დაიჭირ, დამიჭირ ეს. ძალიან ცუდია. კაი, ეგეც აღარ. ყველაზე დამწვარი ვარ რო ისეთი ცუდი იყო რომ ისიც აღარ უნდა. ბიჭო, ჩემზე მართლა ყველაზე დამწვარი არის რომ მე მეკეთებ. არჩევანი მაქვს ეხლა მეგობრებო, მე ელსის შორის და ცოტნეს შორის. ეკეთა ხელთათმანები ჩემს ძმა და მეგობარს, უკარგეს ადამიანს, უმაგრეს იუთუბერს ელსის. ბიჭო, აი იმასაც და 100 ლარი დაიმსახურა ქსესუსამ. აა, გამოვიცანი. კი. გამოიცანე. მე დავუცმო თუ ვინ მიდის ეხლა? გადავინაცვლოთ შემდეგ რაუნდზე. გადავინაცვლოთ. მორჩა ეს თქვენი ჭამასმა, ამიტომ ვიწყებთ უკვე მოქმედებებს და თამაშს. პირველი არის ფხრიწი. 4-დან 3-ს დაიკრობა ჩვეულებრივი წებოვანი ლენტი, ასე ვთქვათ, სკოჩი, მხოლოდ ერთს, მის გამცვენი ფხრიწი. და შემდეგ უკვე რეაქციებზე მიხვდება. ვსო, გასაგები. ბიჭო, მე ხო არ მიპირებს რამეს. გიგა, მადლობა გიგუნა. გიგა, მადლობა, მივხვდა. ბუნთუშიე, მადლობა ძმაო. აა, რევაზს გააცემ. კაი, მოიხსენე. მოიხსენე. არ გათენდა. ყველას მარჯვენა ხელზე გაქვს? არა, მე მარცხენაზე მაქვს. ავაძრო ლაშას? აა, ხელი გადაუსვი პროსტა რა. აჰა, მე? ოხ, ხელი აუწიე ჩემ. აბა თქვენ გადაუსვით. აი შეიძლება მატყუებდეთ და სხვა ადგილას უსმენდეთ. შენ? რაღაცა ფხრწუნის ხმა გავიგე და ამას მგონი მართლა აქვს. კაი. ეხა მე მინდა რომ ნელ-ნელა თუ სწრაფად. არა, ბიჭო, რა ნელ-ნელა, კაი ღმერთს გაქცე. ნელ-ნელა თუ სწრაფად. სწრაფად. მიდი. ეხა რატის ვინ აძრობს? შენ. ვა. ლაშას ავაძრო? ლაშა მაგაძრო შენ ეხა რა. კაი აძრე უცებ. ნელა აძრე, ნელა. რა ნელა შენ ბიჭო? დამენახე. არ დაენახე. არა ეს რაღაცა არა. ავაძრო? კაი ბანე შენ აძრე. სწრაფად? ხო. დებილია. ეს რა ქვია MMA-ის ფაითერი როა და რაღაცა ნაკლებად შეიმჩნია ტკივილი, არ ვიცი. კაროჩე, თქვენ ორი გამოგრიცხეთ რა. თქვენ არ გეკრათ. ეხა ნამდვილად ვის ეკრა, ეგ უნდა ვთქვა, ხო? ხო. მე მგონია რომ ქსენსუსას ეკრა. მე მქონდა, მე ბიჭო. რა ბიჭო? ხო. რევაზას გადაღებაზე ამაძრებს და დღემდე გამოკრილი მაქვს, ვერ იმას ვხენი, ხო იცი? შენ გაგიხდა 200 ლარი, შენ 300 ლარი. მეც 200 ლარი, შენ 100 ლარი, ცოტნესაც 200 ლარი. გამოვშტერდე ბიჭ. აი რა, აი დანარჩენებთან ყველა სკოჩის ხმა ქონდა. შენთან იყო იმენა ფხრიწის ხმა. ბიჭებო, გადავინაცვლოთ შემდეგ რაუნდზე. ფუნთუშიე, მობრძანდი თუ შეიძლება. ამ რაუნდში უნდა გამოვიცნო აუცილებლად, იმიტომ რომ 200 ლარი მაქვს, 100 ლარი ეხლა რომ იმას ვქნა, 300 ლარი მექნება, გავსწორდებით მე და შენ. ოთხი სათვალიდან სამი არის დახურული, ასე ვთქვათ, დაბურული, მხოლოდ ერთი არის ჩვეულებრივი. შემოვა დარდსი და უნდა ითამაშო. მე შემოვიტან რა, თან დავდგავ. შენ თან დადგის კამთან ახლოს სადაც ხარ. ო აი. სამო მხედავ? კი. სად ვარ აბა? აი, გინდა გესროლ? არა. კაი, დარდს ესროლე. ყურში არ გამატყაჩი. დავაი. მისროლა, ისროლა ცოტნე. всё, ისროლა. აცილა. ვისვრი? ცოტნე. მიდი. აა! ისროლე. მისროლა პირდაპირ. ჩემი ათიანში გაარტყა. რეზი. ხო. ხედავ? ხო, კაი. კაი, ისროლე აბა. ისროლა? კაი, ლაშა. ხო. გესმის? კი. ისროლე აბა. შენ რო გესროლო? ბიჭო, რატი? ვერ გაარტყა. რატი? მისმინე. ცოტა გაიწიე ჩემი, კარგი? არა და შენთვის მინდოდა ვესროლო. ბიჭო, ისროლე. ისროლე რა. ყველა მისროლა ბიჭო, თქვით. ხელს მიტყამ. ეს კი არა, ხო? კაი. მოიხსენით. ბიჭებო, მე რამოდენიმე ტესტი ჩავატარე თქვენზე უცაბედ რეაქციებთან დაკავშირებით და ჩემი აზრით შენ ვერ ხედავდი, ცოტნეც ვერ ხედავდა. რას ვერ ხედავდით? და ხედავდა რევაზა. ეგრეა? ვებერი! შენ მაგარი დებილი ხარ, ე? ბიჭო, რა, სულ რო იცოდე რომ აი ხედავ, მაინც ის გაქვს, რომ ეს ისეთი გიჟია ძმა, იქნება გაუვარდეს ყუაზე ხარ და თავი ამოწია და ესე ცხვირთან მომადრო ძმა. დარცი გაარტყა შუაში ამან. 300 ლარი გახდა. რატისთან? ჩემთან ტაქსით გამიშვი არ მინდა არაფერი. მეგობრებო, გადავინაცვლოთ შემდეგ რაუნდზე. ეს თამაში ალბათ TikTok-იდან ძალიან ბევრმა იცით. ეხლა ჩვენ ვითამაშებთ ჯეირანს პირველ რიგში და გავიგებთ ვინ დაჯდება აქ და შემდეგ უკვე ის ოთხი ვინც დავრჩებით ბიჭებო. იმენა ვეთამაშებით, გვეტყვის სახელებს, თითოს გვექნება ორ-ორი სიცოცხლე, ბოლოს ვინც დარჩება, იმას ექნება 100 ლარი, მეორეზე ვინც იქნება, იმას 50 ლარი. დავაი. ერთამდე, ხო? ჯეირანი, ჯეირანი, ჯეირანი. რა გინდა ძმა ჩემ? რა გინდა? ჯეირანი. მოიცა, მოიცა, მოიცა. ოპა, მე და შენ მე და შენ გავიდეთ. ჯეირანი. დავაი ცოტა. ცოტნე! ცოტნე დაჯდა! 3 2 1. ეს რა იყო ძმა? მოის ვინ იყო? ვინ იყო? რატი? ესე არ მოვიდა. კაი, კაი. დალშე, დალშე. მოის. ლაშა. არა. ხელებში შევეცი. შემოხედვა შეგიძლია ხოლმე. ვერ ეზის ესე იგი ძალა არა აქვს კუანა. ლაშა. არა. არა. ქსენსუს. არა. შეგეცით. ქსენსუს. არა, რა გინდა ზღვა? ქსენსუს. ეს ვიღაცა კუანა იყო. ქსენსუს. ერთ-ერთი სიცოცხლე გვაქვს მე და შენ დარჩენილი. ორ-ორი სიცოცხლე გვაქვს. რა შეიყავი? რატი იყო ეს? არა. აუ ჩემი. ლაშა. არა. ყური ბიჭო, მაგრამ ტყივა. კეფაში რატო მირტყავ, ძმა? ერთხელ ეს იმას დამარტყა სამ კუანამ. ვინა, ჰა, თქვი? რატი? არა. შეგეცი. რატი? არა. დინამიტი. არა. დინამიტი. ხო, კი, დინამიტი იყო. ეს ბოლო ვინ ჩამარტყა? ჩემი კარგი მოყვა. ბოლო. რეზი. კი. აუ, თითო ყველას შენ იყავი? ყველას თითო-თითო. შენი მკუანა არე არის ბიჭო ძალიან. რეზი. არა. სო მოხვდა. მოხვდა. კუანა ვინ არის ეხლა? ხსენსუსა. არა, ვაყუებ ხოლმე, მაგრამ კაი, ეხლა ნუ ტრიალდები ეგრე. ხსენსუსა დავარტყა? არა. რევაზა იყო. აუ, არა შენი რომელი? ლაშა. არა. ხსენსუსა. აუ, გავარ. აგუან. არა ბიჭო, არა. არა და ჩვენ შორის ეხლა. რა თქვენ შორის დიდი ეგრე არის ბიჭო, ბოლოს არა. ვინ დავარტყა სისკლე? რეზი იყო. არა. გამოხედვა ეგრევე შეგიძლია ხო? ლაშა. არა. არა. რეზი. არა. რეზი. ეგ არ გავარტყა. მე და შენ შორის, რომელსაც გააგდებს, იმას 50 ლარი ერგება, ვინც მოიგებს, იმას 100 ლარი. დავაი. რატი? აბა რას კლევთ ბიჭო, მე რას ხო არა. კლევ თვითონ შემოვიდა. დაჯექი მოდი აქ. ლაშა. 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 ეგ არის? ეგ არის. 100 ლარიც ეგაც 400 ლარზე ავედი, ცოტა. როგორ ხარ აბა? მე კი ვიცი რომ გაგწყალებთ. ეხა ვინ ჯდება? რამდენიც მგონა ლაშა მე გირახუნებდი რო იცი და გამწარებული. შენ რა ბოზდა? შენ რა ბოზდა? რამდენი ბიჭო? შენ წარია, ჩემისა. შენ ბავშვი. აი ბიჭო ხო შენ მოგიყარა. გადმოვედი. მომეცით ჩემი. რამდენი რაუნდი დაგვაქვს რამდენი? ორი. აი ეს შენი. დავჯექი, საჯუდები. მეგობრებო, სანამ შემდეგ რაუნდზე გადავინაცვლებთ და ფუნთუშიე მოგვიტანს რაღაც რაღაცებს, აუცილებლად, აი პერსონალურად უნდა ვთქვა რა. ცოტნეს YouTube არხი აუცილებლად უნდა გამოიწეროთ. რავი, თავი გამილაყეს მეგობრებო. იმიტომ რომ ძალიან დიდი გეგმები არის ცოტნეს არხზე. ძალიან მალე დაიდება, ეხა აღდგომის პერიოდი იყო და გილოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. გილოცავთ რავას დაესწარით, ჯანმრთელობა, ბედნიერება და ყველაფერი კარგი. ქრისტე აღსდგა. ქრისტე აღსდგა. ჭეშმარიტი. ასევე ამის გარდა ზარის ღილაკი შეამოწმეთ თუ არის გააქტიურებული და მოკლედ ახალი დიდი და სახალისო და გაზართობი არხი იქნება. ბიჭებო, თქვენ რას ფიქრობთ? აქამდე უკვე უნდა მოხდილიყო ცოტნეს არხი. რატის ბარის არხი რომ მოხდილი არის, მანდ მოდი თამამად ვიტყვი, რომ 70% არის ზუსტად მაგიტო ვამბობ, იმიტომ რომ ჩვენ დამსახურება, ჩვენ ვიცით რა იმიტომ რომ რატის ბარში ბარი მე ვარ. მოკლედ გამოიწერეთ რა ვაფშე მეგობრებო ცოტნეს რა. რატი ქვია ესე? კაი, ეხა ფუნთუშიეს შეგვიძლია დაუძახოთ, ხო? ფუნთუშიე! ჩვენს ძმა და მეგობარს, რომელიც ძალიან დიდი ხანი ესე ეკრანზე არ ჩანდა, მაგრამ ბექზე მუშაობდა. ჭამასმის აუქციონი იქნება თუ რაც არ უნდა ყოფილიყო, ბექზე იმენა ფუტკარი არის რა, ფუტკარი, ნახე შეხედე, ნახე. რა გვაქვს ფუნთუშიე შემდეგი რაუნდი? მეგობრებო, შემდეგი რაუნდი არის ხატვის გაკვეთილი. ოთხივეს გექნებათ ფურცელი, ფუნჯები, საღებავები, მაგრამ ერთ-ერთ თქვენგანს ექნება, ასე ვთქვათ, შოკერი, ელექტროშოკერი. დაიმაგრებს და ჩვენმა რევაზ უნდა გამოიცნოთ, რომლის ნახატი არის ხელის კანკალით დახატული, ესეა? აჰა. და ალბათ გვეტყვით ხო რა უნდა დავხატოთ. რა დავხატოთ რევაზ? სახლი დავხატოთ. სწორი ლამაზი სახლი, რაღაც ორსართულიანი იდეალური იქნება. თავის ფანჯრებით ახალი და გარემონტებული. კი ბატონო. თემებით, ხო? გაიკეთე? ეს ესე უნდა მქონდეს? ალალალალა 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 შე აი ეგ მინდოდა აი. შეგიძლია მოიხსნა? რა დესკად გადააგდო. მე ვიცი უკვე ვისაც უკანკალებ. გადადეს ბრაჟენი, ჯიგარ. კაი, აბა ის ხელი აწიეთ, რომელზეც დამაგრებული არ გაქვთ. ის ხელი აწიეთ, რომელზეც დამაგრებული არ გაქვთ. ბიჭებო! მეგობრებო, ხატვის დრო არის ერთი წუთი. ერთი წუთი ყოფილა, დახატეთ, ძმა. ამან მტვანე სახლი დახატა. 7 6 5 4 3 2 1, გააგდეთ ხელიდან. მოიხსენით? ტრიალდები ვიხილებ. ლაშა თუ შეიძლება. ეს ესე ხატავს, რო იცით, ამის ნახატები ნანახი მაქვს, ხელი არ უკანკალებ და შემდეგ. ჩემი ნახატები სად გაქვს ნანახი? ნანახი. გიჟია. ზურნა ადექი რო ხატავ იქ ხედავ. ა ცხოვრებაში არაფერი დამიხატავს, ჩემი ნახატი სად გაქვს ნანახი? ბიჭო, ოქტაგონზე ხო ხატავს სისხლით. აი, ცოტნე ეხა ადექი თქო, ვერ გავიგე ეხა, ნუ რას აკეთებ? ო, ცოტნე რა მაგარი რაღაც ნახატა. აქ ბიპოლარული აშლილობა შეინიშნება ამ ნახატზე. ეს რა არის ზემოთ? ცა. ცა? და მწვანე რატო არის ცა? დაჯექი კარგი. ცა ცოტნე. ცათიანი. ეს დალტონიკი არის. ცოტნე. ცა რატო არის მწვანეო? ეს ლურჯი არის. მზე არის მწვანე. რატი რა შეგიძლია რომ ანახო? რატი სიგრძეზე დახატა. 9-16-ზე დახატა რატი ბიჭო. კორპუსი ააშენე? კარგი, ეს ამას უეჭველი არ უკანკალებ. ესე შანსი არ არის სწორად რო გააყოლოს. სენსოს. ჯერჯერობით აქ სამიდან ვერ ვეჭვობ. იქნებ მინდოდა რომ კარგად დამეხატა აი ხა გეტყვი გაცდენებზე ვისი არის. მართლა ნახო რომელსაც ეკეთა. ნახო აბა. დაჯექი. როგორ გააკეთა ნახე ჩემი. სპეციალურად აქ ბიჭო ყოველ იმაზე გასული. კარგი, ბიჭო, ნახე, გეტყვი ხა. კანკალისას ძალიან რთულია. ხელზე გეკეთა რამე? არა. შენ ცოტნე? გეკეთა ხელზე რამე? კი. შენ გეკეთა ხელზე გამო. არა. შენ გეკეთა ხელზე გამო. დაიჯერე, არ მეკეთა ძმა, რა მე. არ ეტყობა. ავირჩიო? სენსუსა. ო, აბა რა არის ეს შეხედე ჩემი ეს რა არის რა? ფუნთუშიე! მეგობრებო, ამ რაუნდში არის სამი ერთნაირი ნივთი, ხოლო ერთი განსხვავებული. თქვენ უნდა ეცადოთ, რომ ჩვენი ლაშა მოვატყუილო? მოვატყუოთ. გასაგებია. მოიხსნა? არა. ეს ბოლო რაუნდია? ხო. შეგახსენებთ ლაშა ლაშა შეგახსენებთ მე რომ ლაშა სექსი გინდა? შუ! დინამით შეგახსენებთ, სამ ადამიანს აქვს ზუსტად ერთნაირი ნივთი. ამიტომ გაითვალეთ. მოიხსნა? შეგიძლია მოიხსნა. ყელცის აქვს განსხვავებული. რატო გადამიწყდა ვერ მივხვდი. რა ნივთი გიჭირდა? უცბად. წითელი თავი აქვს. რა არის? X-ი ან? აბა ხელი შეეხე. კაი, აბა შენ შეეხე ხელი. აბა შენ შეეხე ხელი. აბა შენ შეეხე ხელი. აბა შენ შეეხე? ვინ? შენ. შენ? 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 შენ გაქვს განსხვავებული. აბა მანახე. რა მაქვს? რა არის? აუ ხო არ გადა. და გაიმარჯვა რატი! 500 ლარი ოჯახში რჩება. მადლობა მეგობრებო, ჩვენთან რო იყავით, მოიწონეთ აუცილებლად ეს ვიდეო. 15,000 ლაიქზე ავიდეთ, დაგვიწერეთ კომენტარებში თუ მოგეწონათ ეს პროექტი და უფრო და უფრო განვავითარებთ ამ პროექტს და რა თქმა უნდა სხვა მაგარი პროექტებიც იქნება და ბარის პროექტის დაბრუნება გვინდა, სადაც ბარში ვდგავართ, შემდეგ სათამაშო მაგიდასთან გადავდივართ, ვსვავთ, გულავთ და ასე შემდეგ და თუ მოგენატრათ ეგაც დაგვიწერეთ კომენტარებში და აბა ჰეთ და აბა ჰოთ. დროებით!